მედგაცრუებული ვარ, რა თქმა უნდა, სასამართლოს გადაწყვეტილებით. ჩვენ არ გვინახავს სასამართლოს გადაწყვეტილების სამოტივაციო ნაწილი და ძალიან მაინტერესებს, როგორ შეძლებს მოსამართლე სამართლებრივად დაასაბუთოს ის ალოგიკურობა, რაც ახლა გადაწყვეტილებით გამოგვიცხადა. მან თავდაყირა დააყენა სამართლებრივი წესრიგი, საარჩევნო კოდექსი, რომლითაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მიანიჭა შეუზღუდავი ფლებამოსილება დაადგინოს წესები ისე, როგორც მას მოესურვება საარჩევნო კოდექსისგან აბსოლუტურად განსხვავებით. Am gadat spotele bas, Republicii Partii au ținut ca să